ხუჩაბათი რაც ნიშნავს იმას, რომ იწყება რუბრიკა ეკოპიკი და ძალიან საინტერესო თემაზე ვაპირებთ საუბარს. თუ თქვენ მზადდებით 13-დან 18 წლამდე და გიყვართ სამზარეულოში ფუსფუსი, მაშინ ყურადღებით ჯანსაღის საგზალის სკოლისთვის, ასეთ სახელწოდება აქვს სწორედ იმ კონკურსს, რაზეც ვაპირებთ საუბარს ჩვენ სტუმართან ერთად. ნინო ედილაშვილი გახლავთ, ოქსფამის საქართველოს წარმომადგენლობის სასურსათო უსაფრთხოების პროგრამის მენეჯერი და უფრო დეტალურად ამ კონკურსის შესახებ სწორედ ქალბატონ ნინოსგან გავიგებთ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის მოგესალმებით, მიესალმებით ყველა ტელემაყურებელს. ჩვენც მოგესალმებით, ძალიან ისეთი საინტერესო პროექტი ჩანაფიქრშივე. სმაცუნა პროექტი. ხო, ესეთ გემრიელი პროექტია. მოდით, ქალბატონინო, ვუთხრათ ჩვენს მონელებს, ვინც არიან 13 და 18 წლამდე, როგორ ჩაერთონ ამ პროექტს და საერთოდ რას ითვალისწინებს სწორედ კონკურსი ჯანსაღი საგზალის სკოლისთვის. დიდი მადლობა დაინტერესების რამფილის გაშუქებისთვის, დიდი სიამოვნებით მოგახსენებ დეტალებს. ეს კონკურსი დაიწყო 8 აპრილს და გაგრძელდება 10 მაისამდე, ანუ 10 მაისის ჩათვლით შეგვიძლია მივიღოთ ეს ვიდეოები, რომლებსაც ახალგაზრდები გადაიღებენ. როგორც უკვე ახსენეთ, ეს არის კონკურსი სკოლის მოსწავლეებისთვის, 13-დან 18 წლამდე ახალგაზრდებს შეუძლიათ თავიანთ სახლის პირობებში დაამზადონ 3-წუთიანი ვიდეო, სადაც აისახება ზუსტად აი საგზლის დამზადების პროცესი და ამ პროცესში მათ უნდა გამოიყენონ მრავალფეროვანი მენიუ, უფრო სწორედ აი ისინი მრავალფეროვანი ინგრედიენტები, რომელიც მარტივად ხელშეკრულებული იქნება ყველასთვის, ყველა ოჯახში. და შემდეგ მოხდეს აი ამ მენიუში ძალიან მარტივი საგზლის დამზადება, რომელიც მათ უკვე სკოლაში დაიწყებენ და სკოლაში მიიწმევენ ამას. და ასევე ვიდეოში უნდა იყოს ასახული ავტორის ტექსტი პროდუქტების სარგებლიანობის შესახებ, თუ რატომ იყენებს ამ თუ იმ ინგრედიენტს და რა ინფორმაცია აქვს ამ ინგრედიენტის შესახებ და ასევე მოუწოდოს თავის თანატოლებს, რომ მსგავსი ტიპის აქტივობაში ჩაერთონ და სკოლებში უკვე დაინერგოს თანდათან ესეთი ჯანსაღი კვების პრინციპების სტანდარტები, რომ ბავშვებმა თავიანთი ინიციატივით მოახდინონ ესეთი საგზლის დამზადება და შემდგომ უკვე სკოლაში აი ამის მიცნება. ეს არის მთავარი პრინციპი და შემდგომ უკვე ყველაზე ორიგინალური ვიდეო გამოვლინდება ჟიურის მიერ და ორი ადგილი იქნება ჟიურის მიერ გამოვლენილი, ხოლო ერთი ადგილი Facebook-ის ლაიკების მიხედვით იქნება და შემდგომ უკვე გამარჯვებული ეს სამი ადამიანი დაჯილდოვდება ჩვენი სამახალისებელი პრიზებით, ეს იქნება ფოტოაპარატი და ჯანსაღის კალათა. ქალბატონინო, გარდა იმისა, რომ 3-წუთიანი უნდა იყოს დაახლოებით, 3-წუთზე მეტი არ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, არის კიდევ რაიმე ისეთი მოთხოვნა, რაც ადამიანებმა უნდა გაითვალისწინონ, ვინც აპირებს ჩაერთოს ამ კონკურსში? არანაირი შეზღუდვა არ გვაქვს, გარდა იმისა, რომ 3-წუთიანი უნდა იყოს. შიგნით თვითონ ავტორია დამოკიდებული, როგორ კრეატიულად გვახდენს აი ამ ყველაფრის დოკუმენტაციას და როგორ გადაიღებს. ჩვენ მიუთითოთ, რომ მობილური ტელეფონი უნდა იყოს გადაღებული, მაგრამ ესეც არ არის აუცილებელი. ეს მობილური ტელეფონი უბრალოდ ყველაზე მარტივი და ის, რომ ბავშვებმა ხელმისაწვდომი ყველასთვის გადაღება, დიახ. და თუ თქვა შეიძლება აქვს ამ სატექნიკური საშუალება, რომ უფრო მაღალხარისხის ვიდეოები გადაიღონ, რა თქმა უნდა, ამაზე შეზღუდვა არ არის. ქალბატონინო, ჟიურის შემადგენლობაზე შეიძლება რომ ვისაუბროთ? საინტერესო, როგორ, რა კრიტერიუმებით შეაფასებენ ისინი სწორედ იმ მონაწილეებს, რომლებიც ჩაერთვებიან კონკურსში? ესე იგი, კრიტერიუმები პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჟიურიში მონაწილეობას მიიღებს საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი ბატონი თარდანელია, ასევე წარმომადგენლები გვეყოლებიან ჯანდაცვის სამინისტროდან და დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან, ზოგადად ეს აგენტები არიან თვითონ ნუტრიციისა და ჯანსაღი კვებაზე პასუხისმგებელი ორგანიზაციები და თვითონ ჟიური შეაფასებს ამ მენიუს და ვიდეოებს შემდგომი კრიტერიუმების მიხედვით. ეს არის რამდენად ორიგინალურია მენიუ, რამდენად მრავალფეროვანი და ხელმისაწვდომი ინგრედიენტები არის გამოყენებული ამ ვიდეოში ბავშვების მიერ, ასევე ყველაზე მიმოქცევს ავტორის მოწოდებას და ტექსტს, თუ როგორ აკეთებს ხაზგასმას ამ თუ იმ ინგრედიენტის სარგებლიანობის შესახებ და ასევე მოწოდება, რომ ჯანსაღი კვება არის მნიშვნელოვანი და თანატოლებსაც მოუწოდონ მსგავსი ტიპის აქტივობებში ჩაცვისთვის. გარდა ამისა, ჩვენ ახლა თუ შესაძლებლობა ექნებათ მონაწილეებს, შეუძლიათ ესტუმრონ ჩვენს Facebook-ის გვერდს ოქსვამის საქართველოს წარმომადგენლობა, ესევე შეიძლება მოიწებნას ეს გვერდი და იქ უკვე დეტალურად არის განხილული აი ამ ყველა ეს თქვა
ეს კრიტერიუმები და გარდა ამისა შეუძლიათ გაეცნონ ჩვენს ნუტრიციის ეროვნულ კვლევას, სადაც მთავარი ინფოგრაფიკები გვაქვს გაკეთებული თუ რა არის მნიშვნელოვანი, როგორი უნდა იყოს დაბალანსებული მენიუ და ზუსტად აი ამ ინფოგრაფიკების წამძღვარები შეუძლიათ მათ უფრო მარტივად და ესე ვთქვათ მარტივად დაამზადონ ეს ვიდეო. გასაგებია. და კრეატიულ ვიდეოს მე შეაფასებს, ანუ რამდენად კრეატიულად არის, იმიტომ რამდენიმე იდეა მომივიდა ახლა თავში და შეიძლება შენს პატარა მეგობრებს მე Facebook-ზე მყავს ეს პატარები და გაუგზავნო სკოლის მოსწავლეებს, რომ გადაიღონ და თუ არის თქვათ აი კრეატიული ვიდეო, რომელიც სამწუწ ისე მოირგებს და ინგრედიენტებს ისე დაალაგებს, რომ რაღაცა პატარა არტისტული რაღაცეებიც რო იყოს მცირე. რა თქმა უნდა, პირიქით ჩვენთვის ეს სახალისო. ვახალისებთ ასეთი ტიპის ვიდეოებს, იმიტომ რომ რაღაცა არ გვინდა რომ ექსპერიმენტი იყოს ყველა და ასევე ბავშვის გვინდა რომ ბავშვმა გამოავლინონ თავიანთი ინდივიდუალიზმის და აი ამ ვიდეოების ამბები და თან იყოს სახალისო, ეს არის რაღაცა ესეთი ჩარჩოში ჩასმული კონკურსი, პირიქით გვინდა რომ ბავშვმა რაც შეიძლება მეტი თავიანთი ინდივიდუალიზმი გამოავლინონ ამ ვიდეოების გამზადების დროს. ძალიან კარგი და რაც თავარია ჯერჯერობით დრო აქვთ 10 მაისამდე შეუძლია ნებისმიერ მსურველს ჩაერთოს სწორედ ამ კონკურსში. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ თქვენ ჩართვისთვის. გმადლობთ, რომ გაგვაცანით სწორედ ამ კონკურსის პირობები. ჩვენს მენელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ჩვენ ვესაუბრებოდით ნინო ედილაშვილს, რომელიც ოქსფამის საქართველოს წარმომადგენლობის სასურსათო უსაფრთხოების პროგრამის მენეჯერი გახლავთ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ რუბრიკაში ეკობიგი საუბრობდით ჯანსაღის საგზალის სკოლისთვის ასეთი სახელწოდების კონკურსზე, ვიდეო გაკვეთილების კონკურსზე, სადაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ჩაერთოს ვინც არის 13-დან 18 წლამდე. ძალიან კარგი იქნება ამის ტრადიცია თუ დამკვიდრდება, როდესაც ბავშვები შეიძლება ესეთ ჯანსაღის საკვები წაიღონ სახლიდან, იმიტომ რომ და თავად მოამზადონ ეს თავარი და არა მშობლებმა მოამზადონ. შეიძლება მშობლებმაც მოამზადონ, უბრალოდ ვიტყვი რომ ეს კონტეინერით წაღება პატარა ყუთი ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ უფრო ისე ანუ იმებში ვერ მიიღებენ მაინც ესეთ საკვებს, თუ ვერ სასწრებენ ხოლმე რა სკოლის ჩვენ დროს ბუფეტები ხო ხო სასადილო ალბათ სასადილო სპენელი გველოდება დილა მშვიდობისა.